Ზე დამდიოდით და სკოლის ეზოში დავიღოდით, ცელქობდით, მეგობრობდით. შენ ჩვენს მეგობარს გაიჩენ. ბევრ საინტერესო რამის ისწავლი. ისე დრე, რა დრო გასულა რა. ხუცი წელი. ჩვენი სკოლა ძალიან ძალიან ახალგაზრდა. მაგრამ დამატებით მეგობრებს ისმისთვის. რა გამიგია? მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო. საღამო მშვიდობისათვის ძვირფასო სტუმრებო. მშობლებო, თანატოლებო, პედაგოგებო, მოგესალმებით ყველას, ვინც ამ ლამაზმა თარიღმა გაგვაერთიანა.
ევროლიათასი 20 წლისაა. Რა ცოტაა ისტორიისთვის და რა ბევრი ერთი სკოლისთვის, ერთი ახდენილი ოცნებისთვის, ერთი დიდი მიზნისთვის. ვიმედოვნებთ, რომ ეს იქნება დიდი სიყვარულის, დიდი მოფერებისა და ლამაზი მოგონებების საღამო. ეს იქნება იმედი საღამო, იმ იმედისა, რომ ხვალ ყველაფერი უფრო ლამაზი იქნება, ვიდრე დღეს, რომ ხვალ ბევრად უფრო ფერადი იქნება, ვიდრე დღეს. პირველად იყო სიტყვა. Ара, სიტყვამდე ფიქრი, ფიქრის გაელვება. ნაცრისფერ რეალობაში რაღაც ნათელი და იმედიანი გვინდოდა ჩვენი შვილებისათვის. უკან ვიხედები და ვხედავ 20 წელი რამდენად ბევრია აქამდე მოსასვლელად, მაგრამ რა ცოტაა მომავალი გზისთვის გასავლელად. სწორედ ეს მაგზნობინებს პასუხისმგებლობას ოჯახის, სკოლის. ვიტყვი რომ ბედნიერი ვარ. ბედნიერი ვარ, რომ ვაგრძელებ დაწყებულ საქმეს. ბედნიერი ვარ, რომ თანამშრომლობ თქვენთან. 20 წლის წინ უცნაურ საქმეს შევეჭიდეთ. როლანდ კომახიძემ მეგობრები შეგვყარა და იდეას პირველი ნაბიჯები მოყვა. ასე მოვადით დღევანდლამდე და წარსდგეთ თქვენ წინაშე წარმატებული სკოლის მესვეურები. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო, ძვირფასო სტუმრებო. ეს სკოლა თითოეული თქვენთაგანისათვის შეუქმნით. ამ ლამაზი გოგონებისა და ბიჭებისათვის. ამ სავსე დარბას რომ ვუყურებ, ნამდვილად ხვდები რომ ჩვენ შრომას, გარჯას, ძალისხმევას უყვალოდ არ ჩაუვლიათ. ამიტომ სწორედ დღევანდელ საღამოს მასპინძლები ჩვენი მოსწავლეები და მასწავლებლები იქნებიან. მაგრამ სანამ მათ დაუთმობდეთ სცენას, ჩვენთან გვინდა მოვიწვიოთ თვითმართველი ქალაქ ბათუმის მერი ბატონი ლაშა კომახიძე. ბატონებო და ბატონებო, ძვირფასო ბათუმლებო, მინდა მოგესალმოთ. განსაკუთრებით მინდა მივესალმო კალბატონ მარინას, ბატონ ანზორს, მინდა მივესალმო ყველა იმ ადამიანს, ყველა იმ პედაგოგს, ყველა იმ თაობის წარმომადგენელს, დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი მათგანი არის ახლა დღეს დარბაზში, ვინც აი ამ 20 წლის ისტორიის მონაწილე იყო და არის. მინდა მოვიგონო ბატონი როლანდე კომახიძე, რომლის იდეაც იყო ევრო 2000-ის გახსნა, მერტვა ნათელი მეგვაროს მისულს იმ ქვეყნად და მასაც მინდა მიულოცო დღევანდელი დღე. მე ვცხოვრობ გორგილაძის და გრიბოედოვის კვეთაში, ევრო 2000-ის წინ, ზუსტად 9 საფრთხილეში. და პირდაპირ სიტყვის მნიშვნელობით ევრო 2000-ის ფიზიკურად დაბადებას, მის შემდგომ განვითარებას, გაფართოებას ყოველდღიურად ვადევნებდი თვალს. ვადევნებდი და ძალიან მიხაროდა. ეს იყო 20 წელი სექტემბერში ბავშვების პირველად მისვლის ჟრიამულის და ეს იყო ყოველი ზაფხული, როდესაც საზაფხულო არდადეგებზე ერთმანეთს ასევე შორდებოდნენ ბავშვები. ევრო 2000-მა საკუთარი თავი დაიმკვიდრა როგორც ერთ-ერთმა წამყვანმა და ძალიან სასურველმა სკოლამ ჩვენ ქალაქში, რომელმაც უკვე არაერთი თაობა აჩუქა ჩვენ ქალაქს და ძალიან კარგი თაობა, რომლის მოსწავლეები და რომლის კურსდამთავრებულები დღეს ძალიან წარმატებული სტუდენტები არიან, მათ შორის საზღვარგარეთ. მე მინდა მოგილოცოთ დღევანდელი დღე, მინდა გისურვოთ, რომ ძალიან ბევრი, ძალიან კარგი, ძალიან ჯანსაღი თაობა გაგეზარდოთ და ძალიან ბევრ წარმატებას გისურვებთ მომავალში. მადლობა ბატონო ლაშა. მაშასე სცენას ვუთმობთ სკოლა ევრო 2000-ის პედაგოგებსა და მოსწავლეებს. ჩვენი სკოლა ლამაზია, არა თეკლა? ლამაზია,
ძალიან ლამაზი. Огонт ყველაფერ ამას ძალიან დიდი და ძალისმევა და გარჯა დაშჭირდა. აი ამ შენობას ხედავ? მას ასეთი იყო ჩვენი სკოლა? არა, თეკლა, ასეთი არა. უბრალოდ ყველაფერი აქედან დაიწყო. 20 წლის წინ აი ამ დაუსრულებელი შენობის სკოლად გადაქცევა ორმა უახლოესმა მეგობარმა გადაწყვიტა. მათ განზრახვას ფრთები შეესხა და აი ასეთ სკოლად მოგვევლინა. თანდათან ვითარდებოდა ჩვენი სკოლა და იღებდა დღევანდელ სახეს. ჩემო თეკლა აი ისეთ სკოლად გადაიქცა, სადაც შენ და შენი მეგობრები დღეს სწავლა განათლებას ეუფლებით. ძამო ჩემო კარგო. Чё
ჩვენი სკოლის არსებობის 80 წელმა შექმნა მასწავლებელთა თაობები. არაერთ პედაგოგს ახალბედასა თუ გამოცდილს მისცა შესაძლებლობების გამოვლენის, ზრდისა თუ განვითარების საშუალება. ერთ გუნდად ყოფნას, კოლეგიალურობას, ერთსაერთო ინტერესს მოქონდა საერთო შრომის ნაყოფი. ჯერ კიდევ მაშინ, როცა სკოლა პირველ ნაბიჯებს დგამდა, აქ შეგროვდნენ ადამიანები და იდეის ავტორებთან ერთად დასაბამი მისცეს საერთო საქმეს. პატარა კოლექტივი თანდათან იზრდებოდა. ახალი რესურსებით, ახალი სახეებით. საერთო ინტერესს დღესაც უერთდებიან ახალი სახეები. ახალბედა პედაგოგები დღეს ჩვენთან ერთად დარბაზში შედან და ჩვენ სკოლას 20 წლის იუბილეს ულოცავენ. Педагогებო! ახლა ის უნდა გითხრათ, რასაც შესაძლოა ყოველთვის ვერ ვამბობთ. გაინტერესებთ? გვიყვარხართ და ვამაყობთ, რომ არსებობთ, შრომობთ და იღწვით. შრომობთ ჩვენთვის, ჩვენი წარმატებული მომავლისთვის. მოგესალმებით და გეფერებით. ამ დარბაზში იმყოფებიან მასწავლებელთა თაობები. ერთი ინტერესის მსახურნი. ხოთ მათ საქმეს და მათ შრომას მადლობა გადაუხადოთ აპლოდისმენტებით. ბოდიშ გიხდით ჩემი ხმისთვის, თქვენმა სიყვარულმა დამაკარგინა მე ის. ასევე გეტყვით, რომ დარბაზში შედან ქალბატონები, რომლებიც მართალია დღეს ჩვენთან აღარ მუშაობენ, მაგრამ თავიანთი კვალი დატოვეს და დღემდე გვზნობთ მათ სიყვარულს და მხარდაჭერას. გთხოვთ მივესალმოთ მათ! ნინო კვაჭაძე! აპლოდისმენტები! დაგვენახეთ ქალბატონო ნინო! აპლოდისმენტები თუ შეიძლება! მარინა მოვსესიანი! დაგვენახეთ! თინა ჩხაიძე! ქალბატონო თინა! თამარ ლდიაშვილი! მანანა ბარაბაძე! გულნარა დოლიძე! რუსუდან ხოიძე! ნატო ფოცხიშვილი! და ზამირა ფარტენაძე! მივესალმოთ კიდევ ერთხელ აპლოდისმენტებით მათ! მადლობა! Thank you.
20 წლის განმავლობაში იყო წარმატებები და საამაყო წუთები. სიხარული და ტკივილი გამოწვეული ადამიანების დაკარგვით, მათი უდრო მოულოდნელი წასვლით. Პირველმა ბატონმა როლანდ კომახიძემ ატკინა გული სკოლაზე. ფასდაუდებელია მისი როგორც იდეის ავტორისა და დამფუძნებლის ბაწლის სკოლის წინაშე. Пирос მეორე მოყვა. მეორეს მესამე. ყველა ტკივილს თავისი სახელი ჰქონდა. სკოლის დირექტორები: ანზორ შაქარიშვილი და მედეა წურქავა. სკოლის სასწავლო ნაწილის განგე: ბატონი იაშა კილაძე. თამას გათენაძე: სკოლის ფინანსური მენეჯერი. განუმეორებელი: რომან კაჭარავა. მაია ნიკოლაიშვილი თავისი ჰუმანურობით. მოსიყვარულე მადლენა მოკრტაჩიანი. ხსოვნა და ნათელი მათ ხსოვნას. გთხოვთ ფეხზე წამოდგომით პატივი მივაგოთ მათ ხსოვნას. მადლობთ. სისასალე გრძელდება. ჩვენგან მიდიან ადამიანები, მაგრამ რჩება სკოლა. ახალი სიცოცხლე, ახალი თაობები, რომლებიც აგრძელებენ სკოლის მაგის თემას. მომავალ და ყოველდღიურ ახალ თაობებთან ერთად ქმნიან სკოლის ცხოვრებას, აწყოსა და მყოფაც. ერთ გუნდად შეკრულნი ახერხებენ წინსვლას, წარმატებების მიღწევას, პრობლემების დაძლევას და ეს ცხოვრება, სკოლის ცხოვრება. ყვავილების ქვეყანა ჩოქვით შემოვიარე რომ მითხარი მოვალო რატო დაიგვიანე შენთვის დაკრე ფილი მას ნარნარი ყვავილები მინდა ქუსა Мерок капрена, ай, шер.
Колфис асебевни роди вигавит. Видри атасебат викцеодит, иго патара скола. Пирвели састало дре, шведи мосавит. Арсебобис 20 წლის განმავლობაში იყო ზრდა, ჩავარდნები და ისევ ფეხზე წამოდგომა. Დღეს სკოლაში 1900 მოსწავლე და 105 მოსწავლეა. Мат уертеба техникури персонали да администрация. 2019-2020 სასწავლო წელი კი სკოლამ 150 პირველ კლასელიც დაიწყო. არსებობის 20 წლის განმავლობაში 550 კურსდამთავრებული და 19 თაობა აღზარდა. Ბევრი მათგანი უკვე ჩვენი ქვეყნის წარმატებული მოქალაქეა. Школа Евро-2000 გერმანული ენის DSDS დიპლომის სკოლაა, რომელიც საშუალებას აძლევს მოსწავლეს სწავლა გააგრძელოს გერმანიის ნებისმიერ უმაღლეს სასწავლებელში. Ამ შესაძლებლობით უკვე ისარგებლა ჩვენი სკოლის 34-მა კურსდამთავრებულმა. ისინი სწავლას გერმანიის სხვადასხვა უმაღლეს სასწავლებელში ეუფლებიან. Ჩვენი პატარებიც მათი გზის გაგრძელებას აპირებენ. Там садарьян, чвени бавшеби. Радом арис сакласо тахи чариели. Эсенью хом укве дайзарден зура. Таптианден сколаши агарариан. Тавзардет давакуалианет. Мартлат рамдени таоба вачукет. Кеканас рамден профессиас шеммадет нитиери ахалгаздеб. Миамагеба зура, ромам саквекно сакмеши. Чвени цулили шевиданет. Ану, калбатоно Елене, укве мосавлисагебис друа. Моди гадавхедот сиас, гавигот, садариан, расакетебе. Омар Халваш. Саалтшорис уртиертэвэбис магистри, амжамот музыкалури продюсери. Цинцадзе Миша.
თავარი არხის გასართობი შოვების სცენარისტი და მსახიობი. ირინა ოვასიანი. ლოგისტიკური გადაწყვეტილების დეპარტამენტის ხელმძღვანელი, ასტრული კომპანია გებროდერვაიში. ნინო ჩხარტიშვილი. ეხლა მუშაობ საქართველოს საელჩოში, მოლდოვას რესპუბლიკაში, დავარ ელჩის თანაშემწე და საქმის წარმოებელი. ალეკო ფევაძე. ალეკო ფევაძე. საქართველოს ხალხთა ეროვნული ნაკრების წევრი. გიორგი კვანტალიანი. ვარი. მანჰაიმის ბიზნეს სამართლის ფაკულტეტის სტუდენტი და არის 20 წლიანი სრული სტიპენდიის მფლობელი. ნათია თავდგირიძე. თეატრის საზოგადოებრივი მოწყობის გადაცემა ერთი დღე სოფელშის ავტორი და წამყვანი. ანჟელა ოვანესიანი. ხარისხის და კრუნის მენეჯერი კომპანია იალთან ესში. ამთა აბუსერიძე. ამჟამად თბილისში ვცხოვრობ. ჟურნალისტური ეთიკის ქარტიაში მუშაობ და ეთიკური მედიის გაჯანსაღებაზე ვზრუნავ. თემო ბიწაძე. სამშენებლო დეველოპერული კომპანია ალიანს ჯგუფის ბიზნესის განვითარების ხელმძღვანელი. დათო დუმბაძე. მოსახურავი საქართველოს. წინა წნების მოსავალი ავიღეთ ზურა. მომავალი წინ გვაქვს. ნახე რა დღეში არიან დასვენებაზე. გასიამო. Go on the back, shit. Go to life, go to life.
don't you ever forget. You're divine and he's about to regret. He's a baka na ba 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 baka na ba ba ba. Where did you come from? Where did you go? Where did you come from, Cotton Eye Joe? Bet I'd been for Cotton Eye Joe. I've been married a long time ago. Where did you come from? Where did you go? Where did you come from, Cotton Eye Joe? Bet I'd been for Cotton Eye Joe. I've been married a long time ago. Where did you come from? Where did you go? Where did you come from, Cotton Eye Joe? Bet I'd been for Cotton Eye Joe. I've been married a long time ago. Where did you come from? Where did you go? Where did you come from, Cotton Eye Joe? Да უცხოს დაფასებას ასწავლის, უცხოელს კი საქართველოს დაფასებასა და მისი ღირებულებების პატივისცემას. სწავლა ხალისით, გზა ევროპისაკენ. მულტიკულტურული გარემო არის ერთ-ერთი მთავარი ხელშემწყობი ჩვენი დევიზის ხორჩესმისა. ზოგად საკაცობრიო ღირებულებებსა და ცოდნას საქართველოს მოქალაქეებთან ერთად უკრაინელი, ყაბარდო-ბალყარელი, ინდოელი, თურქი, ჰოლანდიელი, ყაზახი, იტალიელი, რუსი, ბელარუსი, ბერძენი, სომეხი, ლატვიელი, უზბეკი, აზერბაიჯანელი და ასირიელი მოსწავლეები შეუფლებიან. ჩვენ ვასწავლით არა მარტო სიყვარულს, არამედ ერთმანეთის, არა მარტო საქართველოს, არამედ ერთმანეთის სიყვარულს. დღეს ისინი თავიან მშობლიურ ენაზე მოგვესალმებიან. თხოვთ მათ სცენაზე. Моя кохана школа, щиро вітаю тебе з ювілеєм. Дякую тобі за найкращих вчителів, які дарують нам знання і за можливість знайти так багато друзів. Ти для мене найкраща школа в світі. Бажаю тобі процвітання! Sevgili arkadaşlarımız ve öğretmenlerimiz, bizim okulumuz en güzel okul. Çünkü bizim okulumuzda en güzel öğretmenler var, en yararlı bilgiler var. Biz okulumuzu çok seviyoruz ve seve seve okulumuza gidiyoruz. Doğum günün kutlu olsun okulum. Buonasera a tutti, mi chiamo Alessandro Savina, 11 anni da Roma. Io voglio ringraziare i direttori e i professori per tutta la loro professionalità e voglio augurare un felicissimo anniversario alla scuola Euro 2000. Grazie. Agapò to scoglio mu, to scoglio massina o tu colitero. Agapite scoglio esso coliteros. Im sireli de broce, шнарово рубим ксана мяки. Salam, hoş gördük. Doğma, aziz mektebim. Yübileyin mübarek, biz seni çok severiz. Anap sen biliş kula yevro tetişi.
Анапсамбили Макраната и Хорвата. Hello, ik ben Charlotte, ik ben van Nederland, ik wil mijn school hello. Я люблю свою школу. Наша школа самая лучшая. Поздравляю тебя с юбилеем. Миля школа, псуэйцу тэви любилея, милю тэви мана школа. Я люблю нашу школу. Наша школа самая лепшая. Дорогая школа, я тебе вешу с 20 годин. Мы миквард чеми школа. Чвен виквард чвени школа. Come da poca vichita va bene, si tu la parla piezza americano, quando si fa la mola sotto la luna, come da bene in cave di I love you, papà l'americano. Мизани, миссия. Радгулис мос пировнебис, мокалакис агзрдаса да чамоқалибебас. Ак шекнили оджахури гаремо, Моцарт сацлевс сашвалебас иqos дамоукидебели. Гия сакутари азрис гамохатвисас. Толеранти. Ацнобиеребдес тавис мовалеобебс. Цнобдес адамианс, როგორც самқарос саоцар монаповарс. Ицодес тависуфлебис паси, уфтхдебодес мас да ара мхолод сакутарс. Ცნობდეს ღირებულებებს, რათა იყოს პირველ რიგში საკუთარი ქვეყნის და შემდეგ მსოფლიოს მოქალაქე. რადგან აქ სხვადასხვა ეროვნების ადამიანები სწავლობენ და მუშაობენ, აქვე ამ კედლებში ადასტურებენ, რომ სკოლა ევრო 2000 სამყაროს იტევს და აძლევს მათ სამყაროსთან ურთიერთობას მომავალში.
Стирижоров да Андрея Гогуадзе. Вивесалмот мас. Амаз кидем ематеба химия, физика, биология, математика, география, история да самокалако. Рамде сагазжалобт ара. Ничьери да царматебул. Ам ситуэбит ара эрти шефасеба шейзлеба чуэ сколаш. Ахсанишнауя ром скола евроли атас эртети приоритети мосавлевши джансахи цховребис цесси. Амитома чуэни мосавлеби калакис. Кверниц, дарам холо чуэни кверниц мафтабит тавиант гирсеу ситуа самбобен спортисату хелунебис хвадас хвадарбши. Касаусари араферия ак, сада ситкус кола сам, да утхе насплот, чон схомцору алемсат випрогт. Да, ай исинит, гай танит, чеми танас колелеби. Моди Давид от Сул Боло Гамаджеви. Телепроект Сигнеби Старос, нахавар финалистеви. Федо Менавде, Тико Гобадзе, Ана Цихалашвили. Моди Тарматевебу Сулотмат. Аджари Сагдобри в конкурсе первый адгили с флобелеби. Гунди Табуни, мы вас обод мать! Сурага церти квиристи, чуэни сколис бюджема да гогонема, первый адгили мой повес, злео снобачи, мы вас обод мать! Колоза интеллектуалури спорту сахеобаши, чуэни сколиц гунди пируэлли адгилис флобели гахта. Машасе, чуэни мочадракеэби, сасково сачадрако фестивалис пируэлли адгилис флобелеби. Торнике Тедорадзе, София Антия, Кесари Амгеладзе, та чуэни сколиц сиямаке, ромелиц гэсац монатиле обсхвата-схва турнирши, та амизэзи такарим копеба. Тамаз Ломинадзе! Чуэни пекуртелеби, ромелиц асэвэ цармадэби таспарэзобэн схвата-схва турнирэш. Калат Буртелеби, миве гебот мат. Карат, зиудо, чидаоба, мие салме тарарет гзит чемпионец. Амдуилат гадацураван згуаз, моцураваеби, цхалбуртелеби. Чуэни куэкнис мовавли спорти, рагби. Ховоза циви, маграм уламазеси спорти, фигурули сриали, шегебет гагонебс, деби бабауеби. Наталья Ломинеишвили, Сакартолос Арэрзис призиори. Сакартолоши, эта дети синхронули дасис, умсроси цеври Ирине Давадзе. Да, Сакартолоса да Европис мравалзис чемпиони Тависа Сакобрим Цгубши. Ровелиц ССА да Гвибрунда Мориги Гамарджевит. Ана Дея Гулбияни Швидзди! Да, Болос, чуэнит Анмавардишеби! Модив кида вертхал, мивесал мод, чуэн спортсмен эвс эрта. Аплодисмент эв. Спортсмены.
ევროკლასელები უფრო ეს ევროელებთან ერთად შეგვისრულებენ ცეკვას ჩა-ჩა-ჩა. Сеймия. Амис კიდევ ერთი დასტური ჩვენი სკოლის მე-11 კლასის მოსწავლე ელზა კაზარიანია, რომელმაც წელს მაკედონიის ერთ-ერთ ყველაზე ძლიერ საერთაშორისო ვოკალურ კონკურსში გაიმარჯვა და პირველი საპრიზო ადგილი დაგვიბრუნდა. ზუსტად ვიცი, თქვენ კიდევ ბევრჯერ გაიგონებთ ამ სახელსა და გვარს. ვთხოვთ ელზას სცენაზე. აპლოდისმენტები გთხოვთ. Ladies and gentlemen. You'll never see the likes of me. Talking to you, I know you want it.
Евро 2000 არა მარტო მასწავლებლებისა და მშობლების ერთობაა. თლიანის ნაწილს მშობლები წარმოადგენენ. მათი დაინტერესება და ჩართულობა სკოლის გამართული მუშაობის ერთ-ერთი პირობაა. შეუძლებელია მათ გარეშე შექმნა ის, რასაც საერთო საქმის კეთება ქვია. აქ ჭეშმარიტად ძალა ერთობაშია. მადლობა მშობლებს ნდობისთვის, მატერიალური და მორალური თანადგომისთვის. მოუსმინოთ რამდენიმე მათგანს. Школа Евро 2000 მშობელი გახლავართ უკვე არაერთი წელია უფროს ბავშვმა დაამთავრა სკოლა, გოგონა არის მეხუთე კლასის მოსწავლე და მე თამამად შემიძლია ვთქვა, ჩემი საკმაოდ ხანგრძლივი სკოლასთან ურთიერთობის გამოცდილებით. ეს არის სკოლა, სადაც თანაბარი ყურადღება ეთმობა როგორც ბავშვის პიროვნება, თავისუფალ პიროვნება ჩამოყალიბებას, ამავე დროს მასში პასუხისმგებლობის გრძნობის გაღვიძებას და მე მინდა მივულოცო 2000 წელი სკოლა ევრო 2000 რომელიც ძალიან ღირსეულად გაატარა და მინდა ასევე უსურვო წარმატებები. წარმატებები თითოეულ მოსწავლეს, თითოეულ პედაგოგს და ყველა იმ ადამიანს, რომელმაც მთელი ამ 20 წლის განმავლობაში და მომავალში თუნდაც ერთი აგური დადო ამ სკოლის განვითარებისათვის და ამ სკოლის მოსწავლეების სამოქალაქო ღირებულებით სავსე ადამიანებად ჩამოყალიბების საქმეში. Школის არსებობის მცირე პერიოდის მიუხედავად სკოლა ევრო 2000 არის წარმატებული და ავტორიტეტული მთელს რეგიონში. სასიამოვნოა, რომ ჩემი შვილი გიორგი ჯიჯავაძე სწავლობდა სკოლაში, აქტიურად იღებდა მონაწილეობას საერთაშორისო კონკურსებში. შედეგად ის გახდა მიუნხენის უნივერსიტეტის კურსდამთავრებული. მინდა მშობლების სახელით დიდი მადლობა გადავუხადო სკოლა ევრო 2000-ის თელ კოლექტივს, ჩვენი შვილების ახსრდისათვის. ძალიან დიდი პატივია მივესალმო ევრო 2000-ს, მის იუბილეს. ეს ის სკოლა, რომელიც მსოფლიო მასშტაბის დონეზე, რა თქმა უნდა, ძალიან კარგ რეიტინგს აიღებდა, აი ეს შემოწმება რო ყოფილიყო. ჩემთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ამ სკოლაში სწავლა, იმიტომ რომ ეს ლიბერალური ფასეულობების, ევროპული ფასეულობების მატარებელია, მაგრამ ამავე დროს მოსწავლეებს ძალიან კარგად უღვივებს სამშობლოსადმი სიყვარულს და პატრიოტიზმს. იცით, ჩემთვის განსაკუთრებული სპეციფიკა აქვს ამ სკოლას, იმიტომ რომ ჩემი იტალიელი მეუღლე თავიდან არ თანხდებოდა ქართულ სკოლაში სწავლაზე ბავშვების, მაგრამ როდესაც მოინახულა ევრო 2000, ძალიან კმაყოფილი დარჩა და ჩვენი ორი ვაჟი შვილი, ალესანდრო და ფრანჩესკო სავინა, სწავლობს ევრო 2000-ში.
ხელების, მომავალი თაობების სახის და უდიდესი პასუხისმგებლობაა. სკოლისა და განათლების როლი ამ კუთხით მნიშვნელოვანია. ალბათ ამიტომაცაა, რომ ევრო 2000-ის დაარსებიდან დღემდე ყოველთვის გრძნობდა მხარდაჭერას მშობლიური ქალაქის და არამარტო მშობლიური ქალაქის სრულიად საქართველოს მხრიდან. დღეს დარბაზში უამრავი ადამიანია. თითოეული მათგანი დაინტერესებულია, რომ სკოლა იყოს წარმატებული. ხარდამჭერებსა და გულშემატკივრებს შორის გრძანდებიან აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის, მთავრობისა და განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს წარმომადგენლები. მივესალმოთ მათ. სცენაზე მთხოვთ საერთაშორისო ურთიერთობების დეპარტამენტის უფროს ქალბატონ თეა ჭანტურიშვილს. მოგესალმებით საღამოშვიდობის. მოულოდნელი იყო ჩემი გამოძახება სცენაზე და სიმართლე გითხრათ, იმდენად ემოციური საღამოა ჩემთვის, რომ ეცრემლები მომდიოდა, როდესაც ჩემი შვილი ვიხილე აქ და არ შემიძლია ეს პიროვნული ემოციაც არ გამოუხატო, მაგრამ როგორც ბიუროკრატი გეტყვით, რომ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის განათლების, კულტურის და სპორტის სახელით მივესალმები ევრო 2000-ს, მის სრულ შემადგენლობას, გილოცავთ ამ შესანიშნავ თარიღს 20 წელს და უსურვებ, რომ 120 წელი აღენიშნოს ამ სკოლას ერთ დღეს და ის ტრადიციები, ის კულტურა, რაც გააჩნია ეთიკური ურთიერთობების სკოლას, გრძელდებოდეს. როგორც მშობელი ჩავეწერე რამოდენიმე თვის უკან და დაინახეთ, რომ ჩემი შვილები არიან იტალიელები და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ისეთ სკოლაში ესწავლა, ჩემ სამშობლოში, რომელიც მას დედის 50%-ს არ დაუკარგავდა ქართულ გენს. მადლობა მინდა გითხრათ იმისთვის, რომ ჩემი შვილები ასე კარგად ფლობენ ქართულ ენას და ჩემი შვილების პედაგოგი ქალბატონი ლელა მოწონელიძე თუ არის დარბაზში პირველი მასწავლებელი, არ შემიძლია რომ მადლობა არ გადავუხადო მას. ქალმა, რომელმაც გამიზარდა შვილები და მეორე დედა არის რეალურად. ყველას ძალიან დიდი მადლობა, მადლობა ქალბატონ მარინას, მადლობა ქალბატონ ანზორს, თელ შემადგენლობას, მაგრამ როგორც ბიუროკრატი გეტყვით, რომ ეს სკოლა აკეთებს ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვან საქმეს, იმიტომ უზრდის ევროპული სტანდარტების მოქალაქეს, მსოფლიო მოქალაქეს და არ უკარგავს ეროვნულ თვისებებს. უღმესი მადლობა ამისთვის. ახლა კი ვთხოვთ ბათუმის რესურს ცენტრის უფროს, ბატონ გოჩა დავითაძეს რამდენიმე სიტყვით მიმართოს ჯამსრე საზოგადოებას. მოგესალმებით, ქალბატონებო და ბატონებო. განსაკუთრებით მინდა მივესალმო სკოლის მოსწავლეებს, მათ მშობლებს და პედაგოგიურ კოლექტივს. სკოლა ევრო 2000 არის ერთ-ერთი წარმატებული სკოლა ჩვენს ქალაქში და ჩვენს რეგიონში. ამას მეტყველებს ისიც, რომ დღეს წარმოდგენილი იყვნენ აქ სხვადასხვა კონკურსებში და სპორტულ ღონისძიებებში გამარჯვებული მოსწავლეები. მე მინდა მიულოცო ყველა მათგანზე წარმატებები და სკოლას უსურვო კიდევ უფრო მეტი და მეტი წარმატებები და მრავალი წარმატებული მომავალი თაობის აღზრდა. მადლობთ ყველას ამისათვის.
სანდრო ჩახონაშვილი მეხუთე კლასელი თუბზანდება აქაც დარბასთან მოვიდეს სცენასთან. სანდრო ჩახონაშვილი ვიმეორებ. კარგი. მადლიერების გამოხატვა არასოდესაა გვიან. და დღეს სკოლის კედლებს ბევრი უანგარო საქმის გულწრფელად შემსრულებელი ახსოვს. ისინი ბევრი იყვნენ და არიან კლავაც. საკუთარი მხრებით ატარებდნენ და ისევ ატარებენ პასუხისმგებლობას. რომელსაც პატარებთან, მოზარდებთან, ურთიერთობა და თანამშრომლობა, მათი აღზრდა განათლება ჰქვია. დიახ, მადლიერების გამოხატვა არასოდესაა გვიან და დღეს არის ეს მომენტი, დღე მადლიერების გამოხატვისა. კიდევ ერთხელ სცენაზე ვთხოვოთ სკოლა ევრო 2000-ის დირექტორებს, ქალბატონ მარინა ცივაძესა და ბატონ ანზორ აბუსერიძეს. აპლოდისმენტები. ფასო მეგობრებო კიდევ ერთი მომენტი და მადლიერებისა და სიყვარულის დაფასებისა და იმ ურთიერთობისა რაც წლების განმავლობაში თითოეულ თქვენთან შობლებს მოსავლეებს ადმინისტრაციასთან ერთად მაგრამ ყველაზე მეტი განსაკუთრებული სიტყვით და სიყვარულით მე მინდა მოვიხსენიო ყველა ის პედაგოგი ვინც აქამდე მთელი წლების განმავლობაში რუდუნებით ემსახურებოდა ჩვენი შვილების აღზრდას დარწმუნებული ვარ მომავალშიც კლავაც გაგრძელდება ჩვენი თანამშრომლობა და თითოეული მათგანის სახელს არაერთი ღირსეული აღზრდილი წარმატებული მოსწავლის სახელი დაუკავშირდება დღეს ჩვენი მცირედი საჩუქარი გვინდა და სითბოდა მადლიერება გამოვხატოთ ჩვენი თანამშრომლებისათვის რომლებიც განმავლობაში ჩვენთან ერთად შრომობენ და მოღვაწეობენ. მადლობა ჩვენო ძვირფასო პედაგოგებო. სკოლაში მუშაობის 20 წლიანი სტაჟით მინდა გამოვყო 9 მასწავლებელი. ქალბატონი ჯულიეტა აკოპიანი, ელენე ჩუნაკოვა, ვთხოვთ სცენაზე ამობრძანდნენ. ნინა ჩხობაძე, ნონა აბგარიანი, ვთხოვთ სცენაზე. ნატალია ფშანავა, მარინა ნიკოლაევა, ელენე ყაჭეიშვილი, მარგარიტა კეკელიძე და ასმათ ბერიძე, ვთხოვთ სცენაზე. ჩვენ მადლობის ბარათით დავაჯილდოვებთ და ასევე გადავცემთ ვაუჩერს თითეულს ფულად ჯილდოს ნიშნად პატივისცემისა. რა თქმა უნდა, ცოტა განსხვავებული ჯილდო არის და არავის არ გაუკვირდეს, რატომ? ჩვენ ერთად მოვდივართ მთელი 20 წელიწადია. ზოგიერთი მათგანი სკოლის დაარსებამდეც კი თანამშრომლობდა ჩვენთან სკოლის შესაქმნელად. მადლობა ყველა მათგანს თქვენი სახელითაც მინდა გადაუხადო. მადლობა ყველას. გული რო არ დაწყდეს ვინმეს თითოული წამი, ვისაც ევროში გაუტარებია, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ღირსეულია. ამიტომ მასწავლებლები, რომლებსაც ცოტა ნაკლები ხანი აქვს ჩვენთან ყოფნისა, ჩვენ მათაც გამოვიძახებთ სცენაზე. 15 წლიანი სტაჟით სკოლაში მუშაობით, ეთერ გორჯელაძე, ვთხოვთ სცენაზე. მარინა აბუსერიძე, ოთარ ბერიძე, ვთხოვთ სცენაზე ამობრძანდეთ. მადლობის ბარათი და ფულადი ჯილდო თქვენ. თამარ გუდავაძე, მანანა ვადაჭკორია,
Лия Тотоцава, Меладзе Магули, Ирма Ананидзе, Холт Мобзандет, Светлана Чилинджиани, Светлана Евдокимова, Надия Концевенко, Надежда Майсурадзе, Манена Ковбаладзе, Гунара Циуадзе, Нино Микеладзе, Майя Дубадзе, Нанам Сахурадзе, Екатерина Калиешвили, Манана Сахелашвили, Манана Баужадзе, Нодар Диасамидзе, Гогола Шенгелия да Вардове Рулидзе. Განსაკუთრებული სიტყვები და სიყვარული წმინდა მოიხსენიო ჩვენი ტექნიკური პერსონალი, რომელიც დასახელებულთა სიაში იყვნენ და დიდი მადლობა მას მათ თითოეულ მათგანს ერთგულად თანამშრომლობისათვის ამდენი წლის განმავლობაში ჩვენ სიზუფთავაზე, ჩვენ უსაფრთხოებაზე ზრუნვისათვის. მადლობა თითოეულ მათგანს. ბატონო ნოდარ, სცენაზე. ასევე 10 წლის სამუშაო სტაჟით მადლობას უხდით Хундадзе Хатунас, Ирма Дидманидзес, Ирма Шарадзес, Нона Хинкиладзес, Зияц Хомелидзес, Арине Казарианс, Циала Кагубавас, Софио Думбадзес, Натиас Хабеишвис, Таия Гуанцеладзес, Чуэн Вамакоп, Ткуэни. Мартат Саамакуа, амдени дамсахуребули педагогис хилуа ертат сценазе. Маграм эс имас арнишнаус, ром масавлеблебма, ромлебмац дгэс, дайцгэс мушоова. Ам сасавло цэльс, чуэн сколаши, давицгэбули ариан. Пирикит, чуэн ткуэни имедебит варт, чуэн асакши шевди варт. Куэлафери цина гавт, да мэминда могицодот куэлат куэнтаганс, хнеоба. Кам царматебули таобеби да сихарули ар могишалот гмертма ყველა დანარჩენს. Ჩვენი საამაყო გუნდი ქეცვიყნი თქვენ წინაშე. Ташит მივესალმოთ ყველა ჩვენს გამორჩეულ მეგობრებს, თანამშრომლებს.
Sister Samqarosh, araferia maradiuli. Asi adresat. Chveni saiubileo sagamo dasasuls uakhlovdeba. Magra momovalshi aghinishneba chveni skolis 25, 50, 100 da vinis is kidev meramdene saiubileo ghonisieba. Chveni kursdamtavrebulebi ki moedebian tol kveqanas da mogveblinebian karge ekimebat. Journalistebat, finansistebat, mezhvaurebat, იურისტებად, პედაგოგებად, მომღერლებად, მოცეკვავეებად, ჯარისკაცებად, სპორტსმენებად, ხატრებად. ევროში ისე ვისწავლის ერთი ოჯახის 4 უსაყვარლესი კლუბი. ამ სცენაზე 16 შვილი წარსდება. იქნებიან კარგი დედები და მამები, ყველა ერთად კი კარგი მოქალაქეები. მერე ჩვენ გამრავლდებით და მთელი ქვეყანა ჩვენ ვიქნებით. ცოდნა, წარმატება, აღიარება, ეს ის არის რამაც გაგვაბედვინა სკოლის ჰიმნზე გვეფიქნა. თავბატონებო და ბატონებო, დღეს პრემიერა. ტექსტის ავტორი ჩვენი სკოლის მე-7 კლასის მოსწავლე სალომე თანდილავა. Მუსიკის ავტორი ქალბატონი მაგდა მათითაიშვილი. მაშასე, სკოლა ევრო 2000-ის ჰიმნი ასრულებს სკოლის ვოკალური გუნდი.